ბატონებო და ქალბატონებო, როგორც გესმით და როგორც ხედავთ, ჩვენ თავს სტუმრად არის არაჩვეულებრივი ადამიანი, კაცი პოზიტივი, კაცი შეყვარებული დედამიწაზე და არა მარტო დედამიწაზე, ქართულ სულზე, ქართულ გულზე და რაც ყველაზე მთავარია, კაცი შეყვარებული სიცოცხლეზე, რომლის აი რა ვიცი, საწписებიდან გამომდინარეობს მისი შემოქმედება ჩემო ძვირფასებო. გია ნიკოლაძე, როგორ ახარ ჩემო ძმაო? კარგად, კარგად, ძალიან დიდი მადლობა. მუხტი მოგეცი თუ არ მოგეცი? ძალიან მაგარი, აი გავის სუპერმენი ხარ. თლად ესე ვერ დავდგები ხა. შემოგვიდენ. საოცარ ულამაზეს ფატუნასთან ერთად წარმოსული. ბატონო, აი დამასწარე ხა, უნდა წარმედგინა მე თვითონ. დიზაინერი, რა ვიცი, ხელოვანი, ქალი რომელიც აი მართლა ყველაფერი ხელთ ეწიფება და სოფლიოში განთქმული დიზაინერი, რომელსაც უწოდეს პარიში ახალი ქარი. რა ვიცი, ესტაში მას. ყველანაირი მწვერვალი მოხსნილი აქვს ამერიკაშიც, ევროპაშიც, უყველგან და თან მე ჩემი ნიჭიდან გამომდინარე და ჩემი გემოვნებიდან გამომდინარე, ესე იგი ვაფასებ უმაღლეს მწვერვალზე კიდე უფრო ზევით. და უპირველეს ყოვლისა ქალი, რომელსაც საოცარი მზერა აქვს და არაჩვეულებრივი. რა თქმა უნდა, სილამაზის დედოფალი ამ კი ბატონო. კი ბატონო, ფატუნასთან აუცილებლად გემრიელი ლუკმა ბოლოსთვის შემოვიტოვოთ. ესე გემრიელად და გია, შენ მითხარი, იდეა ნიკოლშოუს შექმნისა, რომელ ძმას დაგებადათ? იდეა დამებადა მე. რა თომდობალი ხარ. კი ბატონო, როგორ მოხდა ეს ამბავი? ამდავლობის დრო აღარ არის რა. აბსოლუტურად გეთანხმები. როგორი არის ეს ცხოვრება? ხა 58 წლისა ვარ უკვე. რამდენი ის? 58. აი კაცო, არ იქნება მაგრამ. კი ბატონო, რა, ესე იგი თავმდაბალი გვიძახიან კუჩიჩინებენ, დაკუჩიჩინებენ. კი ბატონო. და მოკლედ ზემონა გვაჭდებიან თვითონ მე რა. უნდა გაკაფო და უნდა მოცელო და უნდა მიანგრმოანგრიო და უნდა დაიძახო გამოდი ბიჭო. თავმდაბალი ხემზვანელი ვინახია შეიძლება? აბსოლუტურად არსადარაა. თავმდაბალი გენერალი ან თავმდაბალი არ არსებობს. თავმდაბალი უნდა მეგობრებთან და სხვა ამბავში ხა. თავმდაბლობა სხვა რამეა და საქმეს რაც ეხება, იქ თავმდაბლობა არ გამოდის რა. კი ბატონო, მართალია. კი ბატონო. აი ეს ჰიტი, რომელიც აი ესე მეგა ჰიტი გახდა, შემოგია. ამ ხიძე მითხარი, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? ეს დაიწყო ყველაფერი, ესე იგი იმას ვაკეთებდით რა. მელოდიკო არის ჩემი ტექსტი, მაგრამ ნახე ბავშვობაში ეგრო მაგაზე რომ დავიჩემო ჩემი ტექსტი, რა სირცხვილია ხა, რა ტექსტი ეგ არის რა. ხო. ბატონო, რა მაგარია თო, მე ბავშვობაში. ნახე ჩემი ტექსტი იყო, იმიტომ ამოვარჩიე ეგა უცნობი სიმღერებიდან და ვაპირებდი რომ სერიალი გამეკეთებინა და იმ სერიალში იყო ეგეთი სცენარი, რომ აი როგორც არაჩვეულებრივი შვიდეული იყრიბება, ხო იცი, იმასთან მივლენ ამასთან. ესე იყრიბებოდნენ მუსიკოსები რა და ერთმანეთთან უნდა მისულიყვენ და ეკითხათ უნდა რომ აბა შენ როგორ უბერავ და ვინც რა სტილში უბერავს ისე უნდა შეებერა ხო ეს ტექსტი. აი ასე უბერავ, აი ასე უბერავ. ხო და არ შედგა ეს სერიალი, რაღაც დაფინანსება არ იყო მოკლედ. ხო და მე გადავწვიდეთ რომ ჩვენ მე თვითონ მემღერა რა, ჩვენ თვითონ დაუძახეთ ძმეებს მე და პირველი სიმღერა ჩავწერე ეს. აჰა. ზოგი უბერავს. ხო და ისეთი გამომვიდა, თან როგორ ჩავწერე იცი რომ კლიპი გავუკეთე ახლა. ჩანაწერი იყო ცოტა ისეთი, აი ესე თქვა ზეხელი. როგორ ჩანაწერი იყო ისე აბდაუბდა რაღაცა რა. კი ბატონო. არაგაწმენდილი რაღაცა, ბევრი ხმები შესული და მე კლიპი ავკრიფე ისეთი რა, ვამონტაჟებდი 3 თვე ამ კლიპს, სხვადასხვა მასალები. ისეთი კლიპი ავკრიფე, რომ კაი გამოვიდა ძალიან და მე უკვე სანომ მოვიდა და სანომ მითხრა რომ მე გაიგეთებო არანჟირებასო რა. და მე სანომ გამიკეთა ეს არანჟირება, ეხლა რაც არის, აი შენ რაც გაუ. კი, ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია. კლიპში სხვა არანჟირება. კი ბატონო, ეს არის რა ვიცი, მეგა ჰიტი მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ იმდენად მუხტია ეს. აი მეგალითად რო ვიწებ ხოლმე ჩემს ეთერს, ერთ-ერთი პირველთაგანი ეს აუდიო ჩანაწერია, რომლითაც ფაქტიურად შეიძლება ითქვას აი ამ მასიურ ჩვენს მსმენელს ვიზი დავდა, იქიდან გამომდინარე უკვე ის მუხტის ჩნდება, რომელიც ჩვენს არ დაიდარდოს, უხდება ძალიან. კი ბატონო, ეგეთი გამოვიდა და თან ახლა კლიპს რო უყურებდით ხო, სხვა მუხტი მო
მოკონდა საერთოდ. არა, კლიპს უყურებ იგივე. ის სხვა რაღაცა. სხვა სტატუსი ძენდა კლიპი რა. კი ბატონო. იმიტომ რომ ყველა მონაწილეობს კორიფეები ისინი ესენი და რაღაცა ისე პრესტიჟული ის იყო რაღაცნაირი რა. კი ბატონო. ხო და ხა მაგ კლიპმა ითამაშა იმის როლი რომ პრესტიჟიდან არ ვარდება ხა. არ პაპსდება. არ პაპსდება. თუმცა ხა აფსას მსმენელიც და ესეთი მსმენელიც სხვა სტილის მსმენელიც ძალიან კარგად უსმენს. რესტორანში რო ჩართავ ამას საცეკვაო დგებას უყურა. საცეკვაო მარტო საცეკვაო დარდგება. აი ამისთვის დგება. ეგეთი გამოვიდა. ეგ ეხაც მინდა რაღაცეები გავაკეთო ამდაგვარი, მაგრამ ესეთი აღარ გამომდის. არა უშოს გამოგივა აუცილებლად. არანაკლები ჰიტები აი მაგალითად ეხლა ჩვენ რიგში გვაქაგეთ ჩაგდებული ქართული ზღაპარი აიია. Ну ეხა ეგ სხვა რაღაცაა. კი რა რა თქმა უნდა. მაგას სიმღერა არ ქვია მე თუ მკითხავ რა. ეს არის უფრო ალბათ რაღაც ნოველა. ნოველა შემეცნებითი და შემეცნებითი კი. და იმედი მაქვს რომ მალე მოვა რა ის დრო რა და ღმერთ მაქნას ისე არ მოვიდეს ის დრო რომ აი ომიანობის და ატომური ბომბების და იმის შემდეგ არ დავაფასოთ დედამიწა არ ვიცნოთ. ჯობია სასწრაფოდ უნდა ვიცნოთ დედამიწა და წყალის ალი უნდა გამოვიწვიოთ. უფ ალი. კი ბატონო. უფ ალი, აი ალს ნახე რამდენ სიტყვაში ნახავ. უფ ალიდან მოდის. ეს ალი არის წყალში. ფერი უცვა ალა ამ ალმა ქრისტეს. ეს ის ალია იქ რო გადმოდის. იქ ქრისტეს საფლავზე კი არა იქ იერუსალიმში რომ ამოდის შობაზე. კი ბატონო. ნუ ქრისტეს საფლავზე უძახიან ხო? ამოდის. იმიტომ რომ ქვევით არის ეგა რა, მიწის გულშია და ჯვარცმერების ის არის ხელისუფლება მთელ დედამიწაზე რა და ისინი სულ სხვანაირად მოძრავენ მოკლედ რა. სულ სხვანაირად რა. კი ბატონო. ჩვენმა ეკლესიამაც არიცის. ისე დამოძღრა. ვიბნევენ ისინი და კარში ყირამალა არის ყველაფერი რა. მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ მეორეთ მოსვლა უკვე არის, სიტყვის ქრისტე უკვე მოსულია, როგორც სიტყვა, იმიტომ რომ ქრისტე იყო სიტყვა და თავიდან იყო სიტყვა და ის სიტყვა იყო ღმერთი. კი ბატონო. აი ეს უნდა გავიგოთ. ის იყო თავდაპირველად ღმერთი. ხო და ქრისტე ამბობდა მაგ სიტყვას და იმიტომ იყო ქრისტე ღმერთი, რომ მაგ სიტყვას ამბობდა. ანატომიურ წარმომავლობას თავი დავანებოთ. ქრისტე იმიტომ იყო ის ღმერთი, რომ იმ სიტყვას ამბობდა და ამ ალთან კავშირი ჰქონდა, რომელმაც ფერი უცვალა. კი ბატონო. რომელმაც გაუმრავლა თევზი, პური და წყალი გაუმკვრივა და ასე შემდეგ და ჩვენ ეხა უნდა ვეცადოთ ამ ალის გამოწვევას. თორე დაგვცხებს რუსეთი. და ვერ გადაურჩები. და მე უკვე გვიანი. შემოგია ჩვენ გვაქვს ესეთი პატარა რუბრიკა, რომელსაც ქვია მეც მიმღერია. აი მაგალითად შენი სტილისტიკის სიმღერა ან რაღაცა ნაწარმოები, რომელიც შენში არის ეს ნაწარმოები და ამას ღერი ხარ, აი რა, შებერილი, მიდი-მიდი მოვდივარ, ბათუმო და შემდეგ და შემდეგ რომელიც შენ სისხლშია, მაგრამ არის მაგალითად რაღაცა რაც ჯუჟუნა წვიმა, რაღაცა რაც არასოდეს არ გიმღერია, მაგრამ ნამღერი გაქვს. არ არის მღერები, მაგრამ ნამღერი გაქვს. ხო არ არის ესეთი რამე? გაცინო. მიდი, აბარა. არა, ნახე ნამღერი მაქვს რა. აი არლეკინო. თავი სიცილები. მართლა? და კაფეზე მითხარი სად? აუ ადრე ბავშვობაში და კიდე სადა და უბანში და კიდე იქამ, კიდე ისა, ტირიფები, ტირიფები. აა ტირიფები, აი ადრე როგორ მღეროდი ისი ტირიფებს? ტირიფები ხოჩა. ადრე ვქაჩავდი მაგრამ ბესოს ბაძავდი რა. ეი, ვაკეთებდი, ვაკეთებდი. კი, ადრე. იყო დრო და მომენტი. ეთქობა, კარგ კარგ კონდიციაში იყავი და ყელი რო ჩაკოკოლოზინებული მქონდა. ძალიან კარგი, მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის, რისთვის ახლა დავიწყე ეს ამბავი, რომ ჩვენ სიმღერების ახალ-ახალი ვერსიები გვაქვს მოტანილი, ასე მაგალითად, მიდი მოვდივარს. კი ბატონო. ვერსიები და აი ამ ვერსიასთან დაკავშირებით ორი სიტყვა რო ვთქვა და მე საოცარი თვალების მქონე ქალი ავაღაღადოთ, იმიტომ რომ არ შეიძლება. კი ბატონო, ესე იგი ამ ვერსიაზე რა, ეს არ ვიცოდი ეს რო ძალიან გავდა ერთი ადგილი ბურატინოს, ბურატინოში არის პატარა ფრაგმენტი. და მე რო შევაძარე, აი ძალიან გავს რა. მიდი მოვდივარში. ხო, აი ტაპა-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 
ეს უნდა ვამღერო ფატუნას და აი არ მიჯი ძლივს დავითანხმე ესე იგი ბათუმზე იმ რამოდენიმე სიმღერა ერთად ვიმღერეთ
და ეს ფლიანათ უნდა ამღერო და ამ ვერსიაში ხა რაც იქნება ხო ერთ აი ნახე როგორ ერთდება აი მარტო მაგადგილას ღერის ხო და აი აუცილებლად უნდა დავითახო აი მომეციპირობა ფატუნათ შეიძლება რომ თანხმდები და აი ამ სიმღერას ერთად ვიმღერებთ ხო აი როგორც ის შენ ბეკების ვარიანტი ხო თლიან ბეკები კი არა ერთად ვიმღერებთ მაგრამ გარკვეულ მომენტებში რა გარკვეულ მომენტებში რომ ჩაერთვები რა სიტყვი ფატუნა მაძლევს სიტყვას მომინდია ჩემი ვოკალი ე ბატონო არა ნუ ტემპრი და სასაული რაღაც ფატუნა აი კულტურა სიმღერის კი ბატონო როგორ დაახასიათებდი ჯერესერტი გიას თვითონ უმეტეს მეგობრობ და ძალიან კარგი მეგობრები და მე მის შემოქმედებას რა თქმა უნდა. ოღონდ ახლოს მიკროფონთან. მოგესალმებით. სალამ. რიქში მიხარია რომ ვარ შენი, თქვენი, სტუმარი, ლაშა, ძალიან დიდი მეგობრობა გვაკავშირებს. რა თქმა უნდა. მე ვამაყობ იმით რომ ხარ ჩემი მეგობარი, რომ ხარ საქართველოს სიამაყე. ამ ჩავერცები რომ აი გენიოსია ხა რო უყურებ, როგორ მიყავს. თავის ესე იგი მაყურებელი ვერ ხედავს ხა ამას. აი რაკეტაში ზის, ესე იგი ბევრი კნოპკებია გარშემო და აი მიყავს რულით ესე რა თქვა. მესაჭეა. იბატონო, უკაცრავად შეჭაგეჭი. მიუზიკლზე ვარ ნამყოფი და დასწრებული ლაშასი და ვიყავი უაღრესად დაამაყი, სიამაყით უყურებდი როგორ მღერის, როგორ რასულებს და ამასინებსაც კაი რამოდენიმე წუთის უკან გავიხსენეთ მე რომელი ისე არ ხო როდესაც ორჯერ სხვადასხვა ტექსტი თქვა ისე რომ აბსოლუტურად საოცარი იყო რაღაცა სხვა სამყაროში და მაგრამ შე როგორც სახიობი ისე როგორც სახიობი ბავშვობაში რაღაც მომენტში მქონია ეს ამ წლი რამოდენიმე წელი ასე ვთქვა ბედნიერება ურთიერთობისა შემოქმედებით. სცენაზე ბრძანდებით გაზდილი. ერთად. ბატონო. კი, ნამდვილად თეატრ ბერიკონის მსახიობი ვიყავი და მეც მომრა სპექტაკლში მოხსნა თამაშები და ვიცი რას ნიშნავს. სასწაული ნიჭი ჩავკალით რატომღაც არ ვიცი რატომ. არა, ჯერ სად არის კაცო? ჯერ წინ წავა წინ არის ყველაფერი. ყველაფერი წინ არის. რა შეიძლება გია ნიკოლაძეს? რა შეიძლება გია ნიკოლაძეს, რადგანაც მე გავხდი სტომატოლოგი და ჩამორჩენილი ვიყავი ხელოვნებას. როდესაც გიორგი გავიცანი ვიყავი 19 წლის და სტუმრად სადაც ვიმყოფებოდი იქ საუბრობდნენ თუ როგორ აღმართებს დედამიწას და თუ როგორ მოიფიქრა მან საოცარი რეკლამა ზეთის რეკლამა ზეთის რეკლამა რომელიც ჭრიალებს დედამიწა ჭრიალებს და ჩაასხავენ ერთ წელს და აღარ ჭრიალებს და სრიალს იწყებს no comment და ვიფიქრე რომ ძალიან გამიხარდებოდა მასთან შეხვედრა ურთიერთობა მეგობრობა და ნუ რა კი მე რა თქმა უნდა მონათესავესულები ინტელექტმა ინტელექტი იცნა შემდეგ რაღაც გარკვეული პერიოდი შემდეგ რადგანაც აი ასე ვთქვა ხელოვნებასთან ძალიან ახლოს ვიყავი და ლიტერატურასთან ამომიგდო ფეი ანუ ეს სოციალურმა ქსელმა პირწიგნაკმა ასე რომ ვთქვა გიორგის შემოქმედება რომელმაც დამართა სრული არ ვიცი, ძალიან ბევრი ცრემლი მომდიოდა კითხვის დროს. იმდენად შიგნით გულში წდებოდა მისი თითოეული ფრაზა, თითოეული ასო, კუპლეტი და დავიწყე გიორგის შემოქმედება, ну, რაც პოემა, ლექსები, ჩანახატების შეგროვება. და ახლა გეტყვით, რომ არის 5000-ამდე. და ამიქვა ძალიან ბედნიერი, რომ მე დამიგროდა, ჰო, დამიგროდა. ამიქვა ძალიან ბედნიერი, რომ მის შემოქმედებას კი არ ვიცნობ, არამედ შიგნით, აი როგორ გითხრათ. ალბათ გენეტიკურ კოდში გადამივიდა მე მისი თითოეული ფრაზა. ამიტომ აბსოლუტურად სხვანაირად აღიქვა, როდესაც უნიჭერეს ხასიათი. ეს რაც შეეხება გიორგის ლექსებს და მის პოეზიას და მის მელოდიურ ტემპს და ეს ნოტების და გადასვლები სიმღერებში, ეს კიდე ცალკე ნიჭი არის და რაც შეეხება მის მხატვრობას და ასე შემდეგ, ადამიანი არის უნიჭერესი. რომელიც ძალიან ვამაყობ და არა მარტო ეს არის ჩვენი ქვეყნის სამაყო ადამიანი. კარგი ხა ეს იმას ფოთლები ამომივა თავზე დაფნას. მე უბრალოდ აღვნიშნავ იმას ლაშა რომ მე ორმა ძმამ გამზარდა და მე ვიცი რას ნიშნავს მამაკაცი ვაჟკაცი და ეს ის ადამიანი რომელიც ყველაფერს თავი დავანებოთ მის შემოქმედებას რომ თავი დავანებოთ
ძალიან დიდი ვაჟკაცი არის. ადამიანი რომელიც არის ერის კაცი, მე ვერაფერს ვერ დავამატებ. სხვათაშორის ერთი რამ მინდა გავიხსენო, გიას არ ახსოვს ეს ეთყობა. მე მახსოვს ერთი რამოდენიმე წლის უკან ერთ-ერთ დაცებულებაში ვიყავით, რესტორანზე ეძახიან ჩვენსას. ხო და მე რო შევდიოდი, იქ ცოტა ჩოჩქოლი იყო, რაღაცა მიხლა, შეხლა და აი ერთი 4 ბუმბერაზე ადამიანი ერთმანეთს ეჯიკავებოდა და ეჭიდავებოდა. 2 წუთი შევჩერდი და ამ დროს გია გამოვიდა და მახსოვს ერთი 3 წუთი მეც იქ ვიყავი. გია კარგად ბახოსში იყავი, შემდეგ მეც ვერ მიცანი. მივიდა გიგა გია რაღაც ბიჭებმა უთხეს რომ აზარი არის და დაიშალა ეგრევე სასტავი. გეუნები რა. გეუნები. კაცმა თქვა და ყველაფერი აი ესე გეუნები. შვიდობის მტრედი. აა მაგის თქმა მინდოდა ხა ზუსტად დამასწარო. მაშა ასე ბატონებო და ქალბატონებო მოვისმინოთ Nikolshow-ს, მიდი მოდი ვარ ახალი ვერსია. სხვათაშორის ამაზე ძალიან მინდოდა კლიპის გადაღება ყოველთვის. იქნება. ხო და აი ეს სიმღერა ისე დაიწერა, ისე დავწერე, რომ აი სულ ფიქრობდი კლიპი როგორი უნდა ყოფილიყო და მაგარი კლიპი გამოვადა ისე. აი იქნება თუ იქნება რა. აუცილებლად იქნება და ჩვენთან music box-ში გელოდებით ამ კლიპით, შემო ბატონო. ამ თემაზე რო არ ვილაპარაკოთ, არაფრის დიდებით არ შეიძლება. მითხარით აქამდე რატომ არ მღეროდა ფატუნა ასე ოფიციალურად? იმიტომ რომ არ ვიცი, იმიტომ რომ გია ნიკოლაძე არ ყავდა გვერდში ეთყობა. ეგეც კი. ეგეც. იმიტომ რომ გადავარდნილი იყო მოდი სამყაროში და თან პრინციპში არც უნდა ალბათ, იმიტომ რომ იქ ისეთ წვერვალებს კი ბატონო. აბსოლუტურად გეთანხმები. ეს იმდენი ჭერი მომღერალია, მე როგორ შემიძლია ვიმღერო? ნახე, შემოძვირფასო, როგორ არ შეგიძლია, ნახე. ნახე რა კარგად არის. არა, ტემპრი ხო მაგარია. რას ამბობთო? ძალიან მაგარი, ძალიან ლამაზი. აბსოლუტურად. სიმღერის კულტურა. სიმღერის კულტურა. კი ბატონო. რაც თავარია. ძალიან დიდი მადლობა აი ამ ვერსიისთვის, ბათუმოს ვერსიისთვის, რომელიც ძალიან საყვარელია ჩვენთვის და ძალიან ესე თბილი არის ნამდვილად. ქალის და კაცის დუეტი უნდა იყოს რა. კი ბატონო, კი ბატონო. რა, იმიტომაც ჩავწერეთ ამ ყველა ვარიანტში რა. კი ბატონო. ეხა სიმღერა, რომელიც ფაქტიურად აგვირგვინებს ჩვენს ურთიერთობას, შემო ძვირფასებო, დაბადების დღე. დაბადების დღე. ესე იგი, დედაჩემს უნდოდა სულ, დედაჩემ მეუბნებოდა სულ, რომ აბა აი დაბადების დღეზე რამე გააკეთე, აი ჰეპი ბერთდეის ამბავში. და ფატუნიკოს უ მეუბნებოდა ბოლო დროს, რომ აბა გავაკეთოთ ამ დაბადღე. ხო და გავაკეთეთ ეს რა, რაღაც პატარა ნაწილი ძველი სიმღერიდან, რომელიც უკვე ჩამოწერილი იყო რა, გადმოვაკატავე აქეთ და გავაკეთეთ ეს. ოღონდ როგორი ვარიანტია, ცე რომ ესე იგი აქ ხო ვიმღერებს და კიდე გვაქვს ვარიანტი, სადაც შესაძლებელია თვითონ იუბილარების სახელების ჩასმა. ვა რა მაგარი. სახელების და გვარებისაც რა. და ეგ კომერციულ ვარიანტში რა. კი ბატონო. და მოკლედ ეგ ორი ვარიანტია. ეხა აქ რასაც გავუშვებდეთ ჩაულებრივია და შესაძლებლობა გვაქვს მოკლედ, რომ ესე იგი კომერციულად ეს გამართოთ ეს თემა. გამართოთ ეს თემა, კი ბატონო. და ვიღებ ზაგაზი, ვიღებ შეფეთებს. რა მაგარია. რა მაგარია, ეს ძალიან მაგარი თემაა. კი. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ მოსვლისთვის. ორივეს აი ესეთი აპლოდისმენტები. იხარეთ, იმრავლეთ, იბედნიერეთ და ვირტუოზი ხარ, ვირტუოზი. მშვიდობა გქონოდეს. რაც ყველაზე მთავარია, ჩემო ძვირფასებო, დაბადების დღე სიმღერა Nikolshow-ს შესრულებით და მე და ფატუნა. შენ და ფატუნა, რა თქმა უნდა. და ყველა იმ ადამიანს ულოცავთ, ვინც დაიბადა, ვინც ხვალ დაიბადება და ვისი დაბადების დღეც არის სიმღერა. კი ბატონო, კი ბატონო, ულოცავთ, ულოცავთ. ბატონებო და ქალბატონებო, მე გიტოვებთ ამ საოცარ ლამას სიმღერას, მე კი გემშვიდობებით ზეგ საღამომდე. ფაქტ და 3 საათიდან ჩვენ ერთად ვიქნებით ტალღაზე, რომელსაც სიკეთის და სიყვარულის სახელი ქვია. არ დაიდარდოთ, ეთერში იყო ლაშა რამიშვილი. და ეს აბლონდის მეტნები კიდე ჩვენგან შენ. ხა. აშენ. იმიტომ რომ ვირტუოზი. აშენ იჭირული იყოს. აბა, დროებით მადლობა ორივეს მობრძანებისთვის და იხარეთ და იმრავლეთ. დროებით, შემოძვირფასებო.